გამარჯობა, ეს ჰეშტეგია პირველი სოციალური მედია პროექტი საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. დღეს გადაცემას გავუძღვები ჩვენ გიგა ჭიჭავაძე და მაგდა მარუაშვილი. მოგესალმებით. რა პერსპექტივები არსებობს ჩვენს ქალაქში სპორტით დაინტერესებული ახალგაზრდებისთვის, ანუ სად, როგორ და რა პირობებში ვარჯიშობს ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის კალათბურთის გუნდი. ამ თემით ივანე ბაკურაძე დაინტერესდა, გადაცემის პირველ ნაწილს სწორედ მისი სტუმრობით ვიწყებთ. ბათუმში ბევრი უცხოელი სტუდენტი სწავლობს პროექტის სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერის ფარგლებში. თაკო ნინიძემ რამდენიმე მათგანი უკეთ გაიცნო. შესაბამისად დღეს გავიგეთ, რატომ აირჩიეს უმაღლესი განათლების მიღება მათ ჩვენს ქალაქში და აწყდებენ თუ არა რაიმე პრობლემებს სტუდენტურ ცხოვრებაში. არასრულწლოვნები ქუჩაში მოწყალების ათხოვნელად ხელგაწვდილები ეს ჩვენი ყოველდღიურობის ნაწილია. უარი განათლების მიღებაზე, ჯანდაცვაზე, სრულფასოვან კვებაზე ეს ამ არასრულწლოვნების ყოველდღიურობის ნაწილია. არის თუ არა სახელმწიფო ორიენტირებული ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვების საჭიროებებზე, რა სერვისები არსებობს მათ დასახმარებლად და რას ითვალისწინებს ამ მიმართულებით საქართველოს ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულება. ანა თავხელიძე პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის იურისტი გვესაუბრება ვრცლად თემის შესახებ. ამერიკის პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა ხელი მოაწერა ბიუჯეტის კანონპროექტს, რომლის მიხედვითაც საქართველოს მომდევნო 9 თვის განმავლობაში 105 მილიონი დოლარი დაიხმარება. კიდევ რა სახის მხარდაჭერას უნდა ველოდოთ ამერიკის შეერთებული შტატებისგან, ამის შესახებ ამერიკის ჟურნალისტი ია მეურმეშვილი გვესაუბრება. მრავალფეროვანი და საინტერესო გადაცემა გელოდება წინ, ამიტომ იყავით ჩვენთან ერთად და იაქტიურეთ ჩვენს Facebook გვერდზე. მიბატონდა დრო უკვე გადავიდეთ ჩვენს პირველ ჰეშტეგზე, მაგდა რა პირობებში ვარჯიშობს ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის კალათბურთის გუნდი. ივანე ბაკურაძე გვერდება თემით. ივანე შეგიძლია მოგზავნდეს სტუდიაში და გითხრა რა ხდება მოგესალმებით ევში კალათბურთის მოგესალმებით ჩვენ მაყურებელს კალათბურთის გუნდს. მოკლედ სპორტსაც გადაწვდი და ძალიან ისეთი კარგი თემის შესახებ დაინტერესდი, რაც არის კალათბურთი უნივერსიტეტში, რა ხდება, რა პრობლემებს განიცდის ბესეოს კალათბურთის გუნდი. მე დავიწყებ საუბარს ასე, უნივერსიტეტში, როდესაც თითოეული სტუდენტი აბარებს, ერთი მხარე არის, რომ სურს უნივერსიტეტიდან მიიღოს ცოდნა განათლება, რაც სამომავლო პროფესიულ წინსვლაში დაეხმარება და კარიერულ წინსვლაში, მაგრამ მეორე ისვისაც აბარებს, ეს არის სტუდენტური ცხოვრება. და ეს შეიძლება ორი ნაწილად გავყოთ, ერთი არის კულტურის მხარე, მეორე სპორტის მხარე. სპორტსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა უკავია სტუდენტის ცხოვრებაში, შეიძლება ითქვას, მეც მათ შორის, როდესაც სწავლობდი უნივერსიტეტში, ახლა ვსწავლობ, ვაგრძელებ თან ვთამაშობ. როგორც იცით, ჩვენც ამ გუნდის წევრი ვარ და არ შემეძლო, რომ სიუჟეტი არ მომემზადებინა იმის შესახებ, თუ თქვა რა მდგომარეობაშია ჩვენი გუნდი, ესეც ვიტყოდი. შესაბამისად, შენ გაქვს ვრცელი ინფორმაცია იმ ყველაფრის შესახებ, თუ რა პირობებში ვარჯიშობდა გუნდი, დღეს რა გამოწვევების წინაშე დგას, რა შეიცვალა ამ დროის განმავლობაში. 3 წელია რაც გუნდი ეს არსებობს ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში და მინდა ვთქვა, რომ საკმაოდ პროგრესირებს, მას აქვს საკმაოდ დიდი წინსვლები და ერთი ყველაზე დიდი პრობლემა და გამოწვევა რაც გუნდის წინაშე დგას, მე ვიტყოდი, ეს არის განუსაზღვრელობა. მას ამ გუნდს უწევს და თითოეულ გუნდის მოთამაშეს, მათ შორის მეც გვიწევს განუსაზღვრელ პირობებში ვარჯიშეს, ას გულისხმობს. შესაძლოა ჩვენ 3 წლის განმავლობაში არაერთი დარბაზი, არაერთი მოედანი გამოვიცვალეთ, ეს იქნება როგორც გადახურული ტიპი, ასევე ღია ტიპი, შეიძლება ესეც ითქვას. და რიგ შემთხვევაში იყო პრობლემა ტრანსპორტირების კუთხითაც, იყო ინფრასტრუქტურის კუთხითაც, თვითონ აღჭურვილობის კუთხითაც, მაგრამ ვიტყოდი იმასაც, რომ უნივერსიტეტმა იზრუნა, ჩვენ ვართ ეკიპირებულები მაქსიმალურად ჩვენი გუნდი, მაგრამ დარბაზის პრობლემა კვლავ გადაუჭრელით, შეიძლება რა ძალიან დიდი პრობლემას წარმოადგენთ მოთამაშე პირველ რიგში ამ დარბაზში სწავლობს ტაქტიკებს და ასე შემდეგ. საინტერესოა, მაყურებელსაც რომ უკეთ უთხრათ, ეს სტუდენტურ ლიგაში გამოდიხართ, ესეთი პრობლემების შემხედარე რა მდგომარეობა გუნდში, თუ გაქვთ რამე მიღწევები და ასე შემდეგ და აი უნივერსიტეტის ხელმძღვანელობასთან თუ გქონდათ რაიმე შეხვედრა და თუ არის რაიმე პერსპექტივაში გამოსწორების თვალსაზრისით რაიმეს თუ ელოდებით. საქართველოში არსებობს საუნივერსიტეტო სპორტის ფედერაცია, სადაც უნივერსიტეტები ერთმანეთს სხვადასხვა ტიპის სპორტის სახეობებში ეჯიბრებიან, ამას ყოველწლიური ხასიათი აქვს და მათ შორის ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტი მესამე წელია, კალათბურთის გუნდი მონაწილეობს. შეიძლება ფეხბურთის გუნდი საკმაოდ წარმატებულია. საკმაოდ წარმატებულია, თუმცა ასე ფეხბურთზეც ვიტყოდით, რომ თქვა ფეხბურთსაც არ აქვს ეს სახარბიელო პირობები, მაგ კუთხით, დარბაზის კუთხით, იმიტომ ხშირად იცვლება ჩვენთან დარბაზები სხვადასხვა მიზეზის გამო. ბოლოს ჩვენი უნივერსიტეტის დარბაზში ტანმოვარჯიშეები შევიდნენ და ჩვენ მოგვიწია ალტერნატიული ფართის მოძიება. სპორტსმენებს რა თქმა უნდა სჭირდებათ სტაბილურობის განცდა, სჭირდებათ პირობები იმისთვის, რომ თქვენ სიუჟეტშიც მოისმენთ. გამოსავალი რა არის? ყველაზე მთავარი რა არის გამოსავალი? თქვენ სიუჟეტშიც მოისმენთ რამოდენიმე სპორტსმენის მოსაზრებას, მათ შორის მწვრთნელის მოსაზრებასაც, თუ რა არის ის მინიმალური პირობები, რაც აუცილებელია. გამოსავალი ვფიქრობ არის შემდეგში. აუცილებელია რომ მოიძებნოს
საკალათბურთო მოედანი და რიგ შემთხვევაში მე ვახსენე 3 წელი ეს გუნდი უკვე თამაშობს ძალიან რთული როდესაც არასტანდარტულ პირობებში ან არასტანდარტულ მოედანზე გიწევს ვარჯიში და გადიხარ სტანდარტულ მოედანზე და არის შეუგებლობის მომენტი. გამოსავალი არის შემდეგში. ბათუმში არის ორი დარბაზი, ერთი არის ბორნის სპორტული დარბაზი და მეორე ბათუმის სპორტული სკოლა, რომელიც შეესაბამება სტანდარტებს. ბათუმის სპორტულ სკოლაში სუპერლიგის თამაშები ტარდება, თუმცა მათთან კომუნიკაციისგან როგორც ჩვენ გავიგეთ ბათუმის შოთა რუსეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის გუნდმა, მათ არ აქვთ დრო რომ გამოგვიყონ. რეალურად პირადი გადამოწმების საფუძველზე ჩვენ რამოდენიმეჯერ ვიყავით და საკმაოდ ცარიელიც იყო რამოდენიმეჯერ ეს დარბაზი და ძალიან დიდი იმედი გვაქვს თუ არ მოხერხდება უნივერსიტეტის მხრიდან მათთან კომუნიკაცია ბათუმის სპორტულმა სკოლამ რამოდენიმე საათი კვირაში გამოგვიყოს სათამაშოდ. დიახ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი სტიმული სპორტსმენების, როდესაც სტუდენტი დაკავებულია ჯანსაღის ცხოვრებით, ჩვენ ჯანსაღის ცხოვრების პოპულარიზება უნდა მოვახდეთ. ამიტომ ეს მინიმალური პირობები ჩემი აზრით იქნება კარგი ჩვენი გუნდის და მთელი ქალაქისთვის. მომზადებული შეგიძლია წავუდგინო მაყურებელს და შემდეგ დაიმშვიდობო ვიდეოს წარდგენას და მაყურებელი ნახავს ამ. დიახ, მოკლედ ამ ვიდეოში მე თავი მოვუყარე იმ ყველაფერს, რასაც შეიძლება ითქვას ჩავატია რამოდენიმე წუთში მთელი გუნდის ისტორია, 3 წლის ისტორია და ხაზი გავუშვით დღევანდელობასთან რა პირობებში უწევთ დღეს მათ თამაში, რა მდგომარეობა, რა გამოწვევების წინაშე დგანან და იმედი მაქვს რომ იმ ადამიანებთან მივახმა, რომლებიც შეძლებენ თუნდაც რომ ჩვენი გუნდისთვის მინიმალურად და ყველა გუნდელისთვის შექმნიან იმ მინიმალურ პირობებს, რასაც გამართული დარბაზი ქვია. ჰეშტეგი ჟურნალისტი და შეთავსებით კალათბურთელი ივანე ბაკურაძე იყო ჩვენი გადაცემის პირველი სტუდენტი. ნახოთ სიუჟეტი. ყოველ ხუთშაბათს, პარასკევს და შაბათს ბესეუს კალათბურთის გუნდი ხელვაჩაურის სპორტულ დარბაზში ვარჯიშობს. თუ გუნდს გაუმართლებს, მას უნივერსიტეტის ტრანსპორტი მიიყვანს დანიშნულების ადგილამდე. დღეს შაბათია. გუნდს არ გაუმართლა. სამი წლის განმავლობაში გუნდს არაერთ შენობასა და სხვადასხვა დარბაზში უწევდა ვარჯიში. იყო უდარბაზობის შემთხვევებიც. თავიდან დავიწყეთ, ეს 3 წლის წინ იყო ბესეუს დარბაზი ქონდა, სპორტ დარბაზი. შემდეგ ბასკოს რამოდენიმე დარბაზი დაინგრა და იქიდან გადმოვიდნენ იქაური ტანმოვარჯიშეები და მოჭიდავეები. და ჩვენ ეს დარბაზი ჩამოგვართვეს, ორმა ალტერნატივა გამოგვიყო, გაგვიშვა ყინულის დარბაზში, ცუდი იყო ძალიან, მაგრამ ამასთან შედარებით მაინც კარგი იყო. მერე ისიც დაანგრიეს ყინულის დარბაზი და მოგვიყვანეს ხელვაჩაურში. ამ ხელვაჩაურს კიდე ტრანსპორტი უნდა და მე როგორც სპორტსმენი არ უნდა ვფიქრობდე ეხლა რამდენი ვიარო და როდის უნდა ჩავიდე იქ. ხან ეგ ტრანსპორტიც არ გამოიყოფა უნივერსიტეტის მიერ. არის ისეთი ისინი რა ქვია მომენტებიც რომ შემთხვევებიც რომ არ მოდის საერთოდ მარშრუტი და ფეხით გვიწევს წასვლა. 6 თვეა უკვე ვარჯიშობთ ბიჭები. ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის რომ მინიმუმ პლეი-ოფში გავიდეთ. და დავამტკიცოთ ის რომ ბესეუ არ არის ხელწამოსაკრავი გუნდი და დავანახოთ ყველას რაც შეგვიძლია და შესაბამისად, სტაბილურობის შეგრძნება, რომელიც წარმატების მიზაღწევად აუცილებელია ყველა სპორტსმენისთვის, მათ არასდროს ქონიათ. ჩვენ დავასრულეთ ფიზიკური მომზადება. ხვალიდან, ალბათ ზეგიდან დავიწყებთ უკვე ტაქტიკურად ვარჯიშებს. გავთვალე და გავზომე ეს მოედანი, ანუ სტანდარტებს არანაირში არ შეესაბამისება. ანუ ფარი არის ძალიან მაღალი, მოედანი არის ძალიან დიდი, სიფართეში და სიგანეში. აი ატაკიც ერთ ადგილას
ბურთი დახტუნავს კარგად. აქეთ უკვე სხვანაირი ხმა ტურნირი რო დაგვეწყება, იქ უკვე სხვანაირი მოედანიც იქნება და სხვანაირი ფარების და ჩვენ რადგან ამ ფარს შევეჩვიეთ, იქ უკვე გაგვიჭირდება. გუნდის წარმატების წინაპირობა ის რომ კარგი დარბაზი გქონდეს, კარგი ბურთები, კარგი ეკიპირება, ყველაფერი ის შედეგის მისაღწევად თუ პირობები არ იქნება ელემენტარული, ვერანაირად ვერ შეძლოთ მატჩის მოგებას. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო უნივერსიტეტს, იმიტომ რომ მაქსიმალურად საკეთებენ ეს ადამიანები ჩვენთვის. რა თქმა უნდა, კიდევ ბევრია საჭირო იმისთვის, რომ თუნდაც პლეი-ოფში გავიდე და ისეთ ტიტულოვან გუნდებს ვეთამაშო და ტოლსტორად ვეთამაშოთ, როგორც ამაგადად GPA, TSU. შეიძლება თუ არა სავარჯიშო დარბაზისა და ტრანსპორტირების პრობლემა ოდესმე გადაიჭრას. გუნდის აქტიურობას ვაკვირდებით და მნიშვნელოვანი იმედებს ვამყარებთ ამ გუნდზე. დარბაზ, სადაც კალათბურთელები და არა მარტო კალათბურთელები ამ ეტაპისთვის ვარჯიშობენ, ეს არის კომპანია ორბის მიერ დაქირავებული. ჩვენ არ ვართ საქმის კურსი სახელშეკრულებულ პირობებთან. დარბაზის ხარისხთან მიმართებაში პრობლემები შესაძლებელია რომ მოგვარდეს ბუნებრივია და ამ კუთხით ფიქრობ რომ კომპანია ორბი ითანამშრომლებს ჩვენ. უნივერსიტეტს არ აქვს ის ფუფუნება რომ კონდეს რამოდენიმე სახეობის ტრანსპორტი, ყავს სულ 3 მიკროავტობუსი, აქედან 2 წყობრიდანაა გამოსული. ერთი მიკროავტობუსი, რომელიც ისევ სტუდენტებს ემსახურება, ზუსტად 6 საათისთვის გადის მწვანე კონცხის მიმართულებით სტუდენტთა საერთო საცხოვრებლისკენ, დროში ვერ ეტევა სატრანსპორტო საშუალება, რომ სპორტულ გუნდებსაც მოემსახუროს. რას ველოდოთ შემდეგ ხუთშაბათს, როდესაც ვარჯიშები განახლდება. A. ტრანსპორტს, B. დარბაზს, G. ტრანსპორტს და დარბაზს, D. კითხვითი ნიშანი. უკეთესი მომავალი უნდა გავითვალისწინოთ და მივაწეროთ ალბათ კიდევ ერთ ვარიანტად, რომელიც ხუთშაბათს უკვე დახვდებათ. ნამდვილად თუ გვინდა რომ საუნივერსიტეტო ცხოვრებაში სპორტი იყოს ძალიან მაღალ დონეზე, ნამდვილად ჭირდება ამ ადამიანებს დარბაზის და ყველა ის პირობა, რომელიც მათ ჭირდება ყოველდღიურად მოსამზადებლად ტურნირებისთვის. ჩვენ კი შემდეგ ჰეშტეგზე გადავდივართ ყოველ კვირას ჩვენ საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და თავისუფალ ჟურნალისტთა სახლის ერთობლივ პროექტს გთავაზობთ. პროექტის სახელია სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერა. დღეს მისი ერთ-ერთი მონაწილე თაკო ნინიძე გაგვაცნობს უცხოელი სტუდენტების შესახებ მომზადებულ სიუჟეტს. თაკო მოვზანდი. თაკო მოგესალმებით, როგორც ვიცი, რამდენიმე უცხოელი სტუდენტი მოექცა შენი ყურადღების ცენტრში. რატომ არის საინტერესო ეს თემა, რატომ არის მნიშვნელოვანი მათ შესახებ საუბარი? საღამომშვიდობისა, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. პირველ რიგში მინდა საქსტატის მონაცემებით დავიწყო. საქართველოს უმაღლეს სასწავლებლებში 2016-2017 წელს უმაღლესი განათლება მიიღო 8000-ზე მეტმა სტუდენტმა, მათ შორის რაოდენობით გამოირჩევა აზერბაიჯანის, ნიგერიის, თურქეთის და რა თქმა უნდა ინდოეთის მოქალაქეები. ისინი უპირატესობას რამდენიმე სპეციალობას ანიჭებენ, მათ შორის არის საბუდნებისმეტყველო საგნები, მედიცინა, იურისპრუდენცია და ასე შემდეგ. მიზეზი რის გამოც დავიწყე ამ სიუჟეტის მომზადება იყო ის, რომ ყოველთვის მაინტერესებდა, როგორ ადაპტირდებოდნენ უცხოელი სტუდენტები ჩვენს უმაღლეს სასწავლებლებში, იდგნენ თუ არა რაიმე პრობლემის წინაშე, ეკვრებოდა თუ არა თუნდაც კომუნიკაციის პრობლემა და სწორედ ეს იყო ძირითადი მიზეზი, რის გამოც მივიღე გადაწყვეტილება, რომ გამეკეთებინე. საქსტატის მონაცემები ახსენე, ჩამოთვალე ქვეყნები, რომლის სტუდენტები ჩვენს ქვეყანაში სწავლობენ, აი შენ კონკრეტულად ვინ ჩაწერე ეროვნების ადამიანები, რამდენი წლის სწავლობენ და აკმაყოფილოთ თუ არა ზოგადად განათლების ხარისხი, რასაც ისინი საქართველოში ღებულობენ. დიახ, მე ჩავწერე თურქეთის, ესპანეთის და ინდოეთის მოქალაქეები. ინდოეთის მოქალაქე უკვე მეოთხე წელია, რაც საქართველოში რაც ჩვენს უნივერსიტეტში სწავლობს, ხოლო თურქეთისა და ესპანეთის სტუდენტები არიან 6 თვიანი პროგრამით ჩამოსულები, საერთაშორისო პროგრამა სახორციელებენ. კონკრეტულად ეხლა ვსაუბრობთ ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტზე, სახელმწიფო უნივერსიტეტზე, რომელიც მრავალფეროვნებით გამოირჩევა ამ მხრივ. რაც შეეხება ფაკულტეტებს, ინდოეთის სტუდენტი
არის მედიცინის ფაკულტეტზე, ხოლო ესპანელი არის პედაგოგიურზე და საერთაშორისო ურთიერთობებზე არის თურქეთიდან სტუდენტი. საინტერესო, რატომ შეაჩერეს მათ თავიანთი არჩევანი საქართველოში და რატომ გადაწყვიტეს სწორედ აქ მიიღოთ უმაღლესი განათლება? დიახ, მათი მოტივი რა თქმა უნდა განსხვავებული იყო. არის რა თქმა უნდა თანხებშიც განსხვავება, როგორც ჩვენთან მათთანაც არის როგორც კერძო, ასევე სახელმწიფო უნივერსიტეტები, თუმცა როგორც სტუდენტი ამბობს ინდოეთიდან, მათთან გადასახადი არის უფრო მაღალი, ხოლო ჩვენთან შედარებით არის მცირე. ერთ-ერთი მიზანი, თავი განმაპირობებელი მიზანი. თუმცა ასევე იყო ის მათ ინტერესი გაუჩნდათ, საქართველო აინტერესებდათ, რადგან გაიგეს სოციალური ქსელებიდან და დაინტერესათ თუ ნამდვილად საქართველო როგორი იყო და მთავარი მოტივით შეიძლება ეს გამოუყვეს. ასევე ენის პრობლემა ქონდა. ახსენე რომ ფასები, ანუ სანაკსტავლო განათლება უფრო იაფასიანე საქართველოს შვიდე საზღვარგარეთ საინტერესოა. აი იყო თუ არა ეს მათთვის მთავარი გამოწვევა, როდესაც საქართველოში მოდიოდნენ და თუ არის რაიმე ისეთი ფაქტორი, რაც მათზე მაგალითად ჯერჯერობით კარგად არა ისახა და აი მე პრობლემას თუ წააწყდნენ ისინი საქართველოს სწავლის დროს თუ გამოიყო სიუჟეტში მსგავსი ტიპის დამოკიდებულება. ერთადერთი პრობლემა, რომელზეც ისინი აქცენტს აკეთებენ, არის ის, რომ თავიდან გაუჭირდათ კომუნიკაცია, რადგან თუნდაც ლექტორებმა ან ბავშვებმა კარგად არიციან უცხო ენა, თუმცა შემდეგ უფრო დაიხვეწა, მათაც ისწავლეს ინდოელმა განსაკუთრებით ისწავლა ქართული ენა და კომუნიკაციის პრობლემა იმდენად აღარ ექნება. სხვა პრობლემებზე ძირითადად ისინი არ საუბრობენ, დანარჩენი შეგიძლიათ რომ სიუჟეტში. დამოკიდებულება მაინტერესებს კიდევ, იმიტომ რომ წინა კვირა ჩვენ ვისაუბრეთ ნიგერიელ გოგონას შარონს, რომელმაც თქვა, რომ მის უნივერსიტეტში, ის თბილისში სწავლობს, იყო დისკრიმინაციული შეხედულებები ლექტორების მხრიდან. საინტერესოა, თუ ქონიათ ოდესმე მსგავსი ტიპის პრობლემა ლექტორების ან სხვა სტუდენტების მხრიდან, თუ მოგიწია შენ ამ თემის შესახებ საუბარი? ამ თემასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, მეც ვიკითხე, იყვნენ თუ არა თუნდაც დისკრიმინაციის მსხვერპლი, თუმცა როგორც ისინი ამბობენ, არც ერთი შემთხვევა არ ახსენდებათ მსგავსი, არც თავიანთ მეგობრებზე არ უთქვამთ არაფერი. უბრალოდ მხოლოდ ისე და ის იყო პრობლემა, რომ არ ქონდათ კომუნიკაცია არ ქონდათ. ეს იყავდა, როდესაც მსგავსი ტიპის დისკრიმინაციული ფაქტები არ არის, ეს არის ძალიან კარგი. და ძალიან დიდი მადლობა თაკო, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ეხლა ნახოთ თაკოს მიერ მომზადებული სიუჟეტი. თაკო ნინიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე ვარ რაულ სერვი, სწავლობ ბათუმის სოთარუსთაველის საკანციფო უნივერსიტეტში, ვარ მე-13 კურსის სტუდენტი. როცა 12 სკოლა დაამთავრე, მინდოდა სხვა ქვეყანაში სწავლა. მე აქ ჩამოვედი 2015 დეკემბერში. პირველად რო ჩამოვედი აქ ენას პრობლემა ძალიან მქონდა, იმიტომ რომ არ იციან ინგლისური. ინდოეთში არის ექიმობა, არის ძალიან კარგი პროფესია. ბევრი სტუდენტების ოცნება არის რომ ექიმი გავხდები. მაგრამ ინდოეთში არ არის ამდენი ადგილი უნივერსიტეტში სტუდენტებისთვის. მე ავირჩიე ეს ქვეყანა პირველად, იმიტომ რომ იქო ძალიან კარგი ლოკაცია. საქართველოში არის საკანციფოს უნივერსიტეტი და კერძოს უნივერსიტეტი და იგივე არის ინდოეთში. კერძოს უნივერსიტეტი ცოტა ძვირია და საკანციფოს უნივერსიტეტი როგორც შეულებრივი იაფია. როგორც რეზიდენტურა 1 წელი ჭირდება და მე ზოგადი ექიმი ვიქნები მაიქ. ძალიან მეგობრული ხალხია და ძალიან მიყვარს აქ ბათუმში ცხოვრება. გამარჯობა საქართველო, გამარჯობა აჭარა. მე ვარ ედა, მე ვარ თურქის სტუდენტი. ბათუმის შოთა რუსთაველის უნივერსიტეტში ინგლისურ ფილოლოგიას სწავლობ. 6 თვე აქ ვარ. ვცდილობ შევისწავლო ქართული კულტურა, ამასთან განმავითარო ჩემი ინგლისური. აქ ჩამოსვლა ადვილია, ჩვენ არ გვჭირდება ვიზა. ასევე ადვილი იყო ადაპტაცია ამ ქალაქში. თავიდან ცოტა პრობლემები მქონდა საცხოვრისთან დაკავშირებით, მაგრამ უნივერსიტეტი დამეხმარა მის გადაჭრაში. პრობლემა იყო ისიც, რომ მე არ შემეძლო ქართულად დაწერილი განცხადებების წაკითხვა. მერე დავიწყე ქართული სწავლა. ინგლისური ბევრმა არ იცის, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია კომუნიკაცია ჟესტებით. სიახლეების გაგებით ჩვენ ვივითარებთ საკუთარ უნარებს. შეგიძლია გაიცნო ახალი ადამიანები, მოისმინო განსხვავებული იდეები. ჩვენ არ ვჩერდებით. თან, როცა კომფორტულად გრძნობ, თავს შეგიძლია უფრო შორს წახვიდე. შეგიძლია იპოვო საკუთარი თავი.
მე აღმოვაჩინე საკუთარი თავი აქ, ბათუმში. მიყვარს ეს ქალაქი და არ მინდა აქედან წასვლა. ბათუმი ჩემი მეორე მშობლიური ქალაქია. დიდი მადლობა. მე ვარ ირენე ესპანეთიდან. საქართველოში ჩამოვედი, იმიტომ რომ მინდოდა სხვა ქვეყანაში მესწავლა. საქართველოს ინტერნეტში მოვძებნე, მანამდე არაფერი ვიცოდი ამ ქვეყანაზე. მე მიყვარს ბუნება და მთები და ვიფიქრე, რომ ვიპოვე სასურველი ადგილი. საერთოდ არ მიფიქრია რისკებზე. ავდექი და ჩამოვედი. სწავლის პარალელურად თავისუფალ დროს ვუთმობ სპორტს და ბულვარი ამისთვის შესანიშნავი ადგილია. ასევე ვცდილობ ქვეყანა დავათვალიერო. მოვიარე აჭარა, ძალიან მომეწონა სვანეთი, უშგული, მესტია. თქვენ საოცარი ბუნება გაქვთ. თავარი ფაქტორი, რის გამოც შემიყვარდა ეს ქვეყანა, სტუმართმოყვარეობაა. ქუჩაში შემხვედრია ადამიანები, რომლებმაც არ იციან ინგლისური, თუმცა ისინი ცდილობენ დამეხმარონ. მოხიბლული ვარ ქართული ცეკვით. მეც ვცადე რამდენჯერმე. ქართული ნაციონალური ცეკვა მართლა ძალიან ლამაზია. ფიქრობ, ქართველები და ესპანელები რაღაცით არიან ერთნაირები. ამიტომაცაა, რომ აქ თავს გრძნობ ისე როგორც სახლში. სასიამოვნოა, რა თქმა უნდა, ის ფაქტი, რომ უცხოელი სტუდენტები აქ ჩვენს ქალაქში, ჩვენს უნივერსიტეტში საკმაოდ კომფორტულად ხმობენ თავს. ძალიან სასიყვარულო, როდესაც მსგავსი ტიპის დისკრიმინაციული გამოხდომები არ არის ჩვენს ქალაქში. მოკლედ, თუნდაც გადავიდეთ შემდეგ თემაზე, არის თუ არა სახელმწიფო ორიენტირებული ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვების საჭიროებებზე, რა სერვისები არსებობს მათ დასაფარებლად და რა ითვალისწინებს ამ მიმართულებით საქართველოს ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულება. ანა თავხელიძე პარტნიორობა ადამიანის უფლებების იურისტი ისაუბრებს ამდენიმე წუთში ჩვენს ეთერში. შეგახსენებთ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და თავისუფალ ჟურნალისტთა სახლის ფარგლებში ახალი პროექტი ჩაისვა ჩვენს გადაცემაში მოქალაქეთა ჩართულობის გაზრდა ასოცირების ხელშეკრულების შესრულების პროცესში. ეხლა ვნახოთ მომზადებული სიუჟეტი და შემდეგ ის ჩვენ სტუმართან ერთად დაგიმუნდებით. რამდენად ხშირად ხვდებით ქუჩაში მომუშავე ბავშვებს? ფაქტიურად ეს ძალიან მტკივნეული თემა არის და ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა ეს ფაქტი ფაქტად რჩება ყოველი ფეხის ნაბიჯი არის. ასეთი რაღაცა, რომ ბავშვები მოწყალებას ითხოვენ განსაკუთრებით გაჩერების ადგილებზე, სადაც მანქანების გადასასვლელები არის, შუქნიშნები არის, მანქანები ჩერდება და ბავშვები, პატარა ბავშვები, სულ პატარა ბავშვები, დაჟე სკოლაში წავსული ბავშვები მოწყალებას ითხოვენ, რაღაც დახმარებას ითხოვენ. ხვდები ბავშვებს, რომლებიც უბრალოდ დადიან, მანქანებს აჩერებენ და ითხოვენ მოწყალებას. ბავშვებს ხშირად არ ხვდებ, ზაფხულში უფრო ჩამოდიან ალბათ სხვადასხვა ქალაქებიდან ჩამოდიან. ან ზამთარში ბავშვები იმდენად არ არიან, იმიტომ რომ ალბათ ცივდებიან უფრო მალე და მაგიტო არ უშვებენ. ძალიან ხშირია ქუჩაში უპატრონო ბავშვები, როცა მოწყალებას ითხოვენ, ან მუშაობენ, ხან ყვავილებს თავაზობენ, ზოგჯერ ხატებს. ძალიან ბევრჯერ ამ პრობლემას დამიწერია ჩემს Facebook გვერდზე, მიმართავს კონკრეტული ორგანოებისთვის, მაგრამ გამოხმაურება მაინც დიდი არ მიმიღია. გარდა საზოგადოებისა, რომელიც Facebook მეგობრებში მყავს და რომლებიც ვიშვიშებენ ამ პრობლემაზე ჩემსავით. რამდენიმე ფაქტის გახსენება შემიძლია, მაგალითად ერთხელ ქუჩაში ბოშა ქალი, რომელსაც ყავდა ბავშვი, ასაკოვანი ქალბატონი შეწუხდა, გული წავიდა. გამოვიძახე, რა თქმა უნდა, სასწრაფო და იქვე იყო პატრულის მანქანა და ვთხოვე, რომ ბავშვი ყურადღებოთ არ დატოვოთ, იქნებ ან მისამართი მოძებნოთ, ან ჩვენ რა გავაკეთოთ, პატრულის პასუხი იყო ესეთი. ესენ მაგათ რეგისტრაცია არ აქვს, ჩვენ პრინციპში ვერაფერს ვერ ხვდებით მათთან დაკავშირებით. როგორ ფიქრობთ, ვინ უნდა აკონტროლებდეს ამას? ალბათ ისევ სახელმწიფო და ალბათ არასამთავრობოებიც შეიძლება რომ ჩაერთვენ ამ ყველაფერში. ხშირი არის შემთხვევები, როდესაც გამოესარჩლები მაგფერ რაღაცას, მის გვერდზე მდგომი ვისთანაც ერთად არის, ის გიწევს გარკვეულ წინააღმდეგობას და ზეწოლას გიკეთებს რაღაცას, რომ შენ ვინ კითხავს, ვინ ხარ შენ. შინაგან საქმეთა სამინისტროშია, სამინისტროს როგორ ვისაც ეხება, მაგრამ როგორ აიცით ჩემი აზრით, იმდენად ღია არის და იმდენად თვალშისაცემია ყველაფერი, ჩემი დარეკვაც არ ჭირდება. ქუჩაში მყოფ ბავშვებთან დაკავშირებით ერთობლივი ღონისძიებების განხორციელება ევალება სოციალური მომსახურების სააგენტოს, განათლების სამინისტროს და შინაგან საქმეთა სამინისტროს.
პირველ რიგში განათლების სამინისტრომ უნდა აღრიცხოს მათგან რამდენი არესტრება სასწავლო პროცესს და ყველა გაცდენა უნდა დაფიქსირდეს. შემდეგ სოციალურმა სამსახურმა უნდა შეისწავლოს ხომ არ არიან ძალადობის მსხვერპლი ან უგულებელყოფის მსხვერპლი ეს ბავშვები, იმუშაოს ოჯახებთან, გააძლიეროს ოჯახები, დააბრუნოს ისინი სკოლაში, ჩართოს შესაბამის სერვისებში და შინაგან საქმეთა სამინისტრომ უნდა შეისწავლოს ხომ არ აქვს ადგილი დანაშაულს დასრულთა მხრიდან ამ ბავშვებთან მიმართებაში. მაშინაც კი, როდესაც ხედავენ, რომ ბავშვი არის ქუჩაში, არ რეაგირებენ, ვინაიდან ხელში არ აქვს ინსტრუმენტი, რითიც ამ ბავშვის რეაბილიტაციას ჩართვა სოციალურ ინკლუზიას უზრუნველყოფენ. ამ ეტაპზე ვფიქრობთ, რომ უნდა გაძლიერდეს კონტროლი, იმისა სრულდება თუ არა ასოცირების დღის წესრიგი, ძალიან აქტიური როლი უნდა ქონდეს საქართველოს პარლამენტს, როგორც მთავრობის მაკონტროლებელს, ჩვენის მხრიდან სამოქალაქო საზოგადოება და მედია აუცილებლად უნდა ვადევნებდეთ თვალყურს რეალურად ასრულებენ თუ არა ყველა ამ ღონისძიებას შესაბამისი უწყებები. დღეისთვის აჭარაში აღრიცხვა ამ ბავშვების არ გვაქვს, ვინაიდან საქართველოს მასშტაბით არის 6 თავშესაფარი და კრიზისული ცენტრი, სადაც განთავსებულია ბავშვები. როგორც კი მობილური ჯგუფები აჭარაში ამუშავდება, იქნება აღრიცხვიანობა, რა თქმა უნდა. ბევრი შემთხვევა, როდესაც გვიმუშავია ოჯახთან და გვაქვს კარგი შედეგები, გვაქვს ისეთი შედეგებიც, რომელთანაც თქვათ გვიმუშავია შემთხვევები, როდესაც ვერ მივაღწიეთ შედეგს. ეს არის უმცირესობა, რომელთაც ზოგიერთად არ აქვს მოწესრიგებული დოკუმენტაცია და მშობლები არ მოდიან თანამშრომლობაზე, ვერ ხდება იდენტიფიცირება ბავშვების. თქვათ, აუცილებლად უნდა დავაზუსტო, რომ არის ბავშვები, რომელიც განათავსეს მცირე საოჯახო ტიპის სახლში, მინდობიჩი და შედეგიანია და ბავშვების თანამშრომლებენ ჩვენთან, არის რომელსაც ქონდა რამოდენიმე ცდელობა, მაგრამ ბავშვები გარბიან და ისე უბრუნდებიან ქუჩას. სახელმწიფო უნდა ზრუნავდეს უპირველეს ყოვლისა, უნდა აღირიცხოს და შემდეგ შეჩატარდეს შესაბამისი სამსახურები, რომ შემცირდეს მათი რაოდენობა. სახელმწიფომ უნდა იზრუნოს მაგაზე, რაღაც გარკვეული საზოგადოებები უნდა შეიქმნას, რომლებიც მიხედავენ ამ ბავშვებს, აჭმევენ, ასმევენ და ჩააცმევენ და განათლებას მიცემენ, რაც თავარია. შეგახსენეთ, რომ ეს ვიდეო მომზადებულია აჭარის საზოგადოებრივი მოძღვრების აჭარის ტელევიზიის თავისუფალ ჟურნალისტთა პროექტის მოქალაქეთა ჩართულობის გაზრდა ასოცირების ხელშეკრულების შესრულების პროცესში და როგორც უკვე დაგკვირდით, ჩვენი სტუმარია ჩართვაზე ანა თავხელიძე, პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის იურისტი, რომელსაც მივესალმებით. მოგესალმებით, ქალბატონო ანა. მოგესალმებით. ანა, მოგესალმებით. ერთ პატარა სიუჟეტშიც კი უამრავი პრობლემა გამოიკვეთა ამ მიმართულებით. არა მარტო ჩვენს ქალაქში, მთელ საქართველოში დარწმუნებული ანალოგიური სიტუაცია, მაგრამ მაინც დავიწყოთ საუბარი იმ მდგომარეობით, რომელიც იყო ქუჩაში მცხოვრები ბავშვების მიმართ, სანამ საქართველოს ხელს მოაწერდა ასოცირების ხელშეკრულებას. შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, რა მდგომარეობა იყო სხვადასხვა კვლევის მიხედვით და რა შეიცვალა ამ დროის განმავლობაში დღემდე? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ზოგადად ქუჩაში მცხოვრები ბავშვები საქართველოსთვის ერთ-ერთი ყველაზე მწვავე პრობლემა იყო და სამწუხაროდ დღემდე რჩება ეს პრობლემა. რა თქმა უნდა, წინ გადადგმული ნაბიჯები არის წინა წლებთან შედარებით. სახელმწიფო აქტიურად დაიწყო ამ საკითხზე მუშაობა, თუმცა ვხედავთ, რომ პრობლემები რჩება. ეს ბავშვები ისევ არიან ქუჩაში და მათ ისევ ჭირდებათ სახელმწიფოს დახმარება. შესაძლებელია რაოდენობრივად სხვაობა არის, თუმცა ციფრები ზუსტი არ არის, იმიტომ რომ დღეს კვლევა დღევანდელი მდგომარეობით კვლევა არ გვაქვს, მონაცემები არ გვაქვს. ასევე როგორც სიუჟეტში გაჟღერდა, არიან ბავშვები, რომლებიც იდენტიფიცირებადი არ არიან, იმიტომ რომ მათ არ აქვთ წესრიგში შესაბამისი დოკუმენტაცია, რაც უკვე პრობლემა არის და ცალკე დანაშაულთან გვაქვს საქმე, რომ ამ ბავშვებს რომ არ აქვთ დაბადების მოწმობა და არ არიან აღრიცხულნი, ეს ნიშნავს, რომ ისინი არიან უგულებელყოფილი. ანა, თქვენ ახსენეთ, რომ სახელმწიფომ გადადგა ნაბიჯები და საინტერესოა რა ნაბიჯები გადადგა. თქვენ ამბობთ, რომ ყველაზე მთავარი არის ამ ბავშვების აღრიცხვა და შესაბამისად რა ნაბიჯები გადაიდგა, თუ ეს აღრიცხვა გაკეთებული არ არის, აი თუ მთავარი ნაწილი არის ეს ყველაფერი. იყო ის გადადგმული, ამ მექანიზმები ამოქმედა ამ ყველაფრის მოსაგვარებლად. ანა, რამდენიმე წუთში დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში, მანამდე საინფორმაციო ანონსი ვნახოთ და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. თეონა ბაკურიძე გვერდდება. მოგესალმებით, თეონა.
საღამო მშვიდობისა, მოკლედ გაგაცნობთ იმ თემებს, რომლებზეც ცრცლად მთავარის გუნდთან ერთად ზუსტად 9 საათში მოგიყვებით. საპროცენტო განაკვეთსა და იპოთეკით დატვირთულ ქონებასთან დაკავშირებით უახლოეს მომავალში შესაძლოა პარლამენტში იმსჯელონ. ცნობილია, რომ ერთ-ერთი ყველაზე ძვირი იპოთეკური სესხი ევროპის მასშტაბით საქართველოშია. იპოთეკური სესხების ფედერაციის მონაცემებით სახლის შეძენა სესხით ყველაზე იაფი დანიელებს უჯდებათ. საერთაშორისო მაგალითები და ექსპერტების მოსაზრებები საქართველოში არსებულ საბანკო სისტემასთან დაკავშირებით. ჯენი კვანტალიანი ამზადებს რეპორტაჟს. ქედაში რამდენიმე კვირაში სოციალური სახლის მშენებლობა დასრულდება, განაცხადების მიღება დაწყებულია. არსებული ინფორმაციით ბინას 36 ოჯახი ითხოვს, თუმცა ცნობილია, რომ საცხოვრის ამ ეტაპზე მხოლოდ 12 ოჯახი მიიღებს. რა კრიტერიუმებით შეარჩევს ბენეფიციარებს სპეციალური კომისია? ილონა შავლიძე მოგვიყვება დეტალებს მთავარში 9-ზე. ბათუმის ერთ-ერთი ყველაზე ადრეული პერიოდის სახლში მალე სასტუმრო განთავსდება. ბულვარის ცენტრალურ ნაწილში არსებულ ძეგლს ფასადი და არქიტექტურა უნდა შეუნარჩუნდეს. ეს არის ის პირობა, რისი დაცვის გარანტიითაც გაიცა ნებართვა მშენებლობაზე. ნათიალომაძე ამზადებს სიუჟეტს და ცლად მოგვიყვება 9 საათში, ასევე მოვისმენთ საზოგადოება ბათუმის წევრის მოსაზრებას, რომელიც მშენებლებს რეკომენდაციით მიმართავს. ეს ამბები ასევე ამინდის პროგნოზი ნახეთ მთავარში 9-ზე, პირდაპირ ეთერში 9 საათში დავუბრუნდებით დროებით. დროებით. და ძელებს საუბარს ქალბატონ ანა თავხელიძესთან. ქალბატონ ანა, კითხვა დაგისვით, რა იყო მთავარი მექანიზმი, როგორც უკვე აღვნიშნეთ, ყველაზე მთავარი, რაც უნდა მოხდეს პირველ რიგში, ეს არის ამ ბავშვების აღრიცხვა. შესაბამისად, რა მექანიზმები ამოქმედა, რომ ეს ყველაფერი მოწესრიგდეს, როდესაც თქვენ ახსენეთ, რომ სახელმწიფომ გადადგა უკვე რაღაც ქვედითი. სამწუხაროდ მათი, თქვათ, დოკუმენტების მოწესრიგება კვლავ პრობლემა არის და ამ მხრივ წინ გადადგმული ნაბიჯები არ გვაქვს, თუმცა ზოგადად ქუჩაში მცხოვრები ბავშვებისთვის სერვისები, ასევე მობილური ჯგუფების მუშაობა და ამ შემდეგ ან გარკვეულწილად არის წინ გადადგმული ნაბიჯები ნამდვილად, თუმცა ნამდვილად პრობლემა არის ის, რომ ამ ადამიანებს ჯერ კიდევ არ აქვს როგორც მინიმუმ დაბადების მოწმობა, არსად არ არიან რეგისტრირებული და რეალურად სახელმწიფოს მათ შესახებ არ აქვს ინფორმაცია. სწორედ ამიტომ არის სერიოზული პრობლემები. თუმცა რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ადამიანის უფლებათა დეპარტამენტი უკვე მუშაობს ამ საკითხზე და ველოდებით რომ მათი მხრიდან კონკრეტული ნაბიჯები იქნება შემოთავაზებული, რაც განაპირობებს ამ ბავშვების მდგომარეობის გაუმჯობესებას. თუმცა ქუჩაში მცხოვრებ ბავშვებზე როდესაც საუბრობთ, მხოლოდ და მხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს იმედად ვერ ვიქნებით. ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი არის სხვადასხვა უწყებების კოორდინირებული მუშაობა. განათლების სამინისტროს როლი შეგვიძლია ვიკითხოთ და ასევე სოციალური სააგენტოს, რომელიც სოციალური მომსახურების სააგენტოს, განათლების და მეცნიერების სამინისტროს როლი და რა თქმა უნდა შინაგან საქმეთა სამინისტროს. ეს არის სამი უწყება, რომელიც ერთმანეთთან შეთანხმებულად ეს აწყობილი მექანიზმით უნდა მუშაობდეს ამ ბავშვებთან დაკავშირებით არსებულ პრობლემებზე. პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანი არის სკოლის და სამინისტროს როლი, იმიტომ რომ თავიდანვე მოხდეს შემთხვევის მართვა, თუ კი მასწავლებელი პირობითად შეამჩნევს, რომ ბავშვს აქვს ქცევის ცვლილება, არის აგრესიული, ხედავს, რომ გარკვეულ ანტისაზოგადოებრივ ქმედებებში არის ჩართული, დროულად უნდა მოახდინოს ამ მდგომარეობის მოგვარება, ყველა სათანადო ზომას უნდა მიმართოს, მაგალითად ჩართოს სოციალური მომსახურების სააგენტო, დაიწყოს ბავშვთან მუშაობა სოციალურმა მუშაკმა, საჭიროების შემთხვევაში ფსიქოლოგმა და ასე შემდეგ. უკვე როდესაც ეს მდგომარეობა იღებს სახეზე გვაქვს დანაშაული, ასეთ შემთხვევაში უნდა ერთვებოდეს შინაგან საქმეთა სამინისტრო. საზოგადოების დამოკიდებულება როგორია, საინტერესოა, გვაქვს თუ არა სტატისტიკა, რომლის მიხედვითაც ვნახავთ, რამდენად არის სამოქალაქო სექტორი ჩართული ამ პროცესებში და მედიის როლი ახსენა, ასევე ანა არგანაშვილმა თქვა, რომ მედიასაც ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ამ პრობლემის ასე თუ ისე წინ წამოწევისთვის და სხვადასხვა უწყების დაინტერესებისთვის. ნამდვილად ამ საკითხთან მიმართებით საზოგადოების როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუმცა სამწუხაროდ პასიური არის საზოგადოება, იმიტომ რომ ჩვენ ყველა ფეხის ნაბიჯზე ვხვდებით ბავშვებს, რომლებიც არიან ქუჩაში, რომლებიც ჩართულნი არიან ანტისაზოგადოებრივ ქმედებაში და ძალიან იშვიათად რომ მიმართოს ვინმე სამართალდამცავ ორგანოებს, უფრო მეტიც არათუ საზოგადოების მხრიდან გულგრილობას ვაწყდებით, არამედ სამართალდამცავების მხრიდანაც, რომლებიც თავიანთი თვალით ხედავენ ბავშვები როგორ გადაადგილდებიან ქუჩაში, რომლებიც
არიან ძალადობის მსხვერპლი უკვე იმიტომ რომ ისინი ქუჩაში არიან ეს იმას ნიშნავს რომ თავის დროზე სახელმწიფომ ვერ შეასრულა თავის ვალდებულებები და ვერ დაიცვა ეს ბავშვები ძალადობისგან ამიტომ საზოგადოების როლიც მნიშვნელოვანია თუმცა პოლიცია არ უნდა ახდენდეს ასე ვთქვათ ცუდი მაგალითის მიცემა საზოგადოებისთვის გულგრილობა ახსენეთ რომ თქვით რომ პოლიციას აუცილებლად უნდა გქონდეს ქმედითი რეაგირება საინტერესოა ერთ კითხვასაც დაგისვევთ აი მშობლის როლზეც რომ ვისაუბროთ როდესაც მშობელი შვილს მოწყალების მოსათხოვად უშვებს ქუჩაში საინტერესოა ამ დროს რატომ არ ხდება დედის ან მამის მშობლის პასუხისმგება რომ ბავშვი ან დედობის ჩამორთმევა მინდობით აღზრდაში გადაცემა და ასე შემდეგ რატომ არის ეს თემა ძალიან ხშირად შეხვდებით ქალაქში როდესაც დედა შვილი ერთად მოწყალებას ითხოვს შესაბამისად აი ამ დროს არ ხდება რა მექანიზმები სწორი შეკითხვა არის ნამდვილად როდესაც მშობელი შვილთან ერთად არის ქუჩაში ეს ნიშნავს იმას რომ მშობლის მხრიდან ბავშვი არის ძალადობის მსხვერპლი ეს არის ძალადობის ერთ-ერთი ფორმა შეიძლება იყოს უგულებელყოფა ან უფრო უარეს ფორმითაც შეიძლება გამოვლინდეს ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი არის სახელმწიფო უფრო სიღრმეებში შევიდეს ამ საკითხთან მიმართებით და დაინტერესდეს სწორედ ამ ძალადობის კუთხიდან მშობლის ოჯახის მხრიდან ხომ არ ხდება ბავშვის იარაღად უხეშად რომ ვთქვათ იარაღად გამოყენება მისი ჩართვა ანტისაზოგადოებრივ ქმედებაში ეს უკვე არის დანაშაული და სისხლის სამართლის კოდექსი დასჯადი არის არასრულყოფის ჩაბმა ანტისაზოგადოებრივ ქმედებაში თუ ეს მშობლის მხრიდან ხდება მით უმეტეს ეს არის დასჯადი ქმედება და დამამძიმებელი გარემოება შესაბამისად სახელმწიფომ ეს საკითხები დეტალურად უნდა შეისწავლოს და არა მხოლოდ თქვათ ბავშვის იდენტიფიცირებით შემოიფარგლოს, არამედ მის მიმართ განხორციელებული ყველა შესაძლო დანაშაულებრივ ქმედება შეისწავლოს და სათანადო რეაგირება ქონდეს, რათა შემდგომში მოხდეს პრევენცია. მოკლედ, ანა ძალიან ბევრი აქვს სახელმწიფოს ამ თემაზე სამუშაო, ეს ერთი და ორი დღის მოსაგვარებელი თემა ნამდვილად არ არის, ალბათ ჩვენი გადაცემა ძალიან ერთხელ დაუბრუნდება თემა. ძალიან დიდი მადლობა ანა თავხელიძე, პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის იურისტი იყო ჩვენი Skype სტუმარი. ჩვენ კი შემდეგ თემაზე გადავდივართ. ამერიკის პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა ხელი მოაწერა ბიუჯეტის კანონპროექტს, რომლის მიხედვითაც საქართველოს მომდევნო 9 თვის განმავლობაში 105 მილიონი დოლარი დაეხმარება. კიდევ რა სახის მხარდაჭერას უნდა ველოდოთ ამერიკის შეერთებული შტატებისგან? ამის შესახებ ამერიკის ხმის ჟურნალისტი ია მეურმიშვილი გვესაუბრება. კი ბატონო, როგორც უკვე ვიცით, ამერიკის ბიუჯეტის პროექტის ფარგლებში საქართველოს 105 მილიონ 325,000 დოლარი იქნება გამოყოფილი საქართველოსთვის შესაბამისად სუსტად არ არის გაწერილი კონკრეტულად რა სახის დახმარება იქნება, მაგრამ თავად ეს ფაქტი რა თქმა უნდა უკვე ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან საინტერესოა და დეტალებზე უკვე გვესაუბრება ამერიკის ხმის ჟურნალისტი. ვცდილობთ გამოტონიას დაუკავშირდეთ და მისგან უფრო დეტალურად გავიგოთ ამერიკის ბიუჯეტის შესახებ. ასე მინდა შევახსენო მაყურებელს, გარდა ამისა საქართველოს დახმარება გაეწევა კიდევ რამდენიმე მუხშია გაწერილი და ჩადებული ამერიკის ბიუჯეტში. ეს არის შეერთებული შტატების მთავრობა რუსეთის გავლენის და აგრესიის წინააღმდეგ ბრძოლისთვის ევროპისა და აზიის რეგიონებზე 250 მილიონი დოლარია გამოყოფილი. როგორც უკვე აღნიშნეს, ჩარშან ეს ციფრი 100 მილიონს შეადგენდა, შესაბამისად უფრო მეტი თანხა არის გამოყოფილი იმისთვის, რომ რუსეთის გავლენის და აგრესიის მხრიდან იყოს დაცული აი საქართველოს ძალიან ტერიტორიები. შესაბამისად ეს უნდა იყოს გათვალისწინებული ალბათ ამერიკის ბიუჯეტში, როგორც უკვე ჩვენ გვითხრეს სამის თაობაზე. ამერიკის ხმის ჟურნალისტთან ვცდილობთ დაკავშირებას ქალბატონ იასთან. ამერიკის ხმის ჟურნალისტთან როგორც გითხრეთ, ჩვენ ეს ვცდილობთ დაკავშირებას, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია გამოვეხმაუროთ ჩვენს Facebook გვერდზე. ძალიან ბევრი აქტივობა იყო ბოლო პერიოდში მაგდა. შესაბამისად, გვინდა ვთქვათ, აი ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა მაგალითად წინა 4 შაბათს გასულმა სიუჟეტმა, უბრალოდ ვიდეომ, რომელიც შოთა გუჯაბიძე მოგვაწოდა და ძალიან აიტაცა ჩვენი Facebook მომხმარებლებმა ძალიან ბევრი გაზიარება, მოწონება და კომენტარი დაიმსახურა. შოთას რუბრიკას ყოველთვის აქვს ძალიან დიდი და ძალიან დადებითი გამოხმაურება, მაგრამ ამ ვიდეომ ყველა მოლოდის გადააჭარბა. მე მგონი ეს იყო ვიდეო ძველი ბათუმის რეგულაციების შესახებ. საკმაოდ საინტერესო, სახალისო ფაქტებით იყო ეს ყველაფერი გაჯერებული და არ დააყონა მე მგონი მომხმარებლის რეაქცია. აქეთ კიდე ერთხელ მინდა შოთა გუჯაბიძეს დიდი მადლობა უთხრათ ამ ძალიან პოპულარული ვიდეოს
მომზადებისთვის, ასე რომ ჩვენ მომავალ ამ 4 შაბათსაც ველოდებით შოთასგან არა კიდევ ერთხელ ძალიან საინტერესო ვიდეოების მომზადებას. მოკლედ, როგორც რეჟისორი გვეუბნება, ამერიკის ხმასთან დაკავშირება ვერ მოხერხდა. ჩვენ ამ თემას აუცილებლად დაუბრუნდებით ხვალინელ გადაცემაში, შესაბამისად დღეს ამით უნდა მოვრჩეთ და ჩვენ ხვალამდე გევიშლებით ყოველ საათამდე. ხვალ დაუბრუნდებით ტრადიციული რუბრიკებით, ახალი თემები და ჰეშტეგებით, დროებით. დროებით, ხვალამდე.